გამართლებელი აქციიდან საგაფიცო მოძრაობამდე 4-დღიანი ინტერვალის შემდეგ მუშა მოსამსახურებმა სამუშაოვნები მიატოვეს და საგაფიცო რეჟიმის მონაწილეებს შეუერთდნენ. მოვლენათა ასეთმა განვითარებამ ფეროშენადობთა ქარხანაში საწარმოო პროცესის შეწყვეტა გამოიწვია. დილით ყველა ღუმელი გამოირთვა და ქარხანა გაჩერდა. თვეების წინ დაწყებულმა გაჭიანურებულმა და უშედეგო მოლაპარაკებებმა ქარხნის ადმინისტრაციასთან გაფიცულთა მოთხოვნა კვლავაც უცვლელი დატოვა. ხელფასების 50%-იანი ზრდა და ცვლაში მომუშავეთა ანაზღაურების 20%. Gavagetet gamartkhilebel gapchot da gavagetet uke srul mastabiani gapitso. Minda vtkva ro feros kharkhana amtsutshi gamartul. Agar mushaobs. Chven tsaqenebuli gvak, chveni motkhonebi administratsiidan jer araven mosula. Iqo is ro rasapirevt, chven mzat var dialogistvis, mzat var pozitsiebis shejerebisvis, on es dialogi una iqos uke khanmokle da ara is ro ramodenime tvi amkhalt premias pirdeboden da რომელიც ვერ მიიღეს. ეს გამოს ხახმა დააყენა ახალი, შრომელებმა დააყენეს ახალი მოთხოვნები. ახლა ვითხოვთ 50%-ს ვითხოვთ ამადებას, მოსებს. სანდი არ მოხსნენ, მანდი ახალი ვიქნებით. ეს არის დიდი სიმძლავრის ღუმელები, 22 მეგავატიანი ღუმელები არის, დიდი მანქანა არის, რასაც ერთი ადამიანისთვის არის ძნელი სამართავი, მით უმეტეს დღევანდელ პირობებში არ არის გაგრილება, არ არის ვენტილიაცია, არ არის არაფერი. ჯე როგორია ამ სიცხეში აქ რო იქნები და მე ქარხანაში რო შეხვალ ვაკუმია შიგნით თითქოს რა. არის ძალიან სიძნელეები გვაქვს რა ძალიან ძნელ მდგომარეობაში ვარ. ამიტომ ვითხოვთ იმას რომ ეს ხელფასი ხო უნდა მოგვიმატოს და ღამის საათები და გადახედოს იქ ჩვენ პირობებში მოგვაქციონ ყურადღება რა პირობებში გვიწევს მუშაობა და რა დათმობაზე წავა ქარხნის ადმინისტრაცია სრულმასშტაბიანი აქციის მონაწილეებთან და რა გადაწყვეტილებას მიიღებენ საწარმოში კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმების თაობაზე ამ ეტაპზე ძნელი სათქმელია. რადგან როგორც საწარმო საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი ამბობს, საგაფიცო რეჟიმში ადმინისტრაცია არანაირი მოლაპარაკების წარმოებას არ აპირებს და ულტიმატუმის ენაზე არავის ესაუბრება. თუმცა ის მზად არის კონსტრუქციული მოლაპარაკებისათვის. საკითხის განხილვის გაჭიანურებაში მხარეები ერთმანეთს ადანაშაულებენ. საწარმოს პოზიცია არის შემდეგი, რომ საწარმო არავითარ შემთხვევაში არავის არ ეკონტაქტება ულტიმატუმის ენაზე. საწარმო არის მზად, რომ გააგრძელოს კონსტრუქციული მოლაპარაკებები და სამწუხაროდ ყველა გაცდენილი დღე არ აუნაზღაურდებათ. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს იგივე პრეტენზია პროფკავშირების მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ მემორანდუმის ყველა საკითხი, რომელიც შედგა ამ მემორანდუმის ყველა საკითხი იყო შეჯერებული მათ, მაგრამ მათ ბოლო მომენტში მემორანდუმს ხელი არ მოაწერეს. ანუ ხელფასების გადაცდის საკითხი არ განიხილება, თუ იყო ჩადებული ამ მემორანდუმში? ამ მემორანდუმში ძალიან ბევრი საკითხი იყო ჩადებული, რომელიც ყველა მათთან იყო შეჯერებული. მათ არ მოაწერეს მემორანდუმს ხელი. შესაბამისად, პრეტენზიას იმის თემაზე, რომ კომპანიის ადმინისტრაცია ჭიმავს ამ ვადებს ამ მემორანდუმისა, ჩვენ ამას არ ვეთქვით. თავის მხრივ აქციის ორგანიზატორები ამბობენ, რომ პროფკავშირი არ არის მოლაპარაკებების ულტიმატუმის რეჟიმში მიმდინარეობის მომხრე. კომპანიის ადმინისტრაცია მოლაპარაკებების დროს ბევრჯერ შეცვალა საკუთარი პოზიცია და რამდენჯერმე თანხმობა მიღწეულ საკითხებზეც კი საბოლოოდ ამბობდა უარს. პატივი არცა მოლაპარაკებების ფორმაც, რის შედეგადაც ფეროელებმა დაკარგეს მარტისა და აპრილის საპრემიო თანხებიც, რამაც მოლოდინის რესურსი ამოწურა და მიმდინარე გაფიცვაც, რომელშიც დაახლოებით 800 თანამშრომელი მონაწილეობს, სწორედ ამის შედეგია. რაზარალს მისცემს ქარხანას მიმდინარე ფართომასშტაბიანი საგაფიცო მოძრაობა და როგორ განვითარდება მოვლენები საწარმოში ეს დროის საკითხია. ერთი რამ კი გარკვეულია და მასზე გაფიცულთა აზრი მკაფიოდაა ჩამოყალიბებული. შედეგის მიღწევამდე არც ერთი მათგანი პოზიციის შეცვლას არ აპირებს. სამუშაო უბნებზე ისინი როგორც თავად აცხადებენ, მხოლოდ მას შემდეგ დაბრუნდებიან, რაც საკითხი მათ სასარგებლოდ გადაწყდება. მე-12 კლასელებმა სკოლა დაამთავრეს. მათთვის დღეს ბოლო ზარი ოფიციალურად დაირეკა. ყველა მათგანი, როგორც მოსალოდნელი იყო, ამ მოვლენის აღსანიშნავად სკოლებში თეთრ წინსაფრებსა და ხალათებში გამოწყობილები გამოცხადდნენ, რათა ტრადიციულად, როგორც ხდება ხოლმე, ერთმანეთისათვის სამახსოვრო წარწერები მილოცებისა და სურვილების სახით გაეკეთებინათ. ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ცხოვრების ახალი ეტაპი, იწყება ერთ ეტაპი დამთავრდა და ყველას ვუსურებ წარმატებას, ვინც დღეს დაასრულა სკოლა და ვუსურებ, რომ მომავალში ან უნივერსიტეტში ჩაებარებიათ ისე, როგორც თვითონ სურთ. ჩვენთვის ძალიან ემოციური დღეა, ვულოთ ამ ყველას, ვინც დაამთავრა, წარმატებებს ვუსურებ, ჩაებარებინოთ როგორც თვითონ უნდა და რა ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან გახარებულები ვართ, ახალი ეტაპი იწყება ჩვენი ცხოვრების. ძალიან გახარებული ვარ, რომ დავამთავრე სკოლა. ულოცავ ყველა დაამთავრებელ კლასს და უსურვებ წარმატებას.
მიხარია კიდეც, მაგრამ გულიც მწყდება. რო ამთავრებენ მიდიან, მაგრამ ვიდავსურვა ყველაფერი საუკეთესო, წინსვლა, ბედნიერება, გაბრწყინებულ საქართველოში ცხოვრება და ესენი არიან ჩვენი მომავალი და ამათმა ნამდვილად გააღორძინოს საქართველო. მაგრამ ძალიან ამბავშვების იმედი, რომ მიაღწევენ ძალიან დიდ წარმატებას. წარმატები ეგზამინდა უსურო, პირველში კარგი სტუდენტობა, მერე კარგი მოქალაქეობა და სწორედ ასეთი მოქალაქეები ჭირდებავა ჩვენ საქართველოს სამომავლოდ. დიდი მადლობა მათ, რომ ასე კარგად წარმოაჩინეს თავისი თავი, ასახელეს როგორც თავის საკუთარი ოჯახი, ისე ჩვენი სკოლა. წელს მუნიციპალიტეტის კერძო და საჯარო სკოლებში 800-მდე კურს დამთავრებულია. მათთვის ხვალიდან 29 მაისამდე პერიოდში საატესტატო გამოცდების მეორე რაუნდი იწყება. უმრავლესობამ პირველ ეტაპზე საბუნებისმეტყველო საგნები და გეოგრაფია ჩააბარა. ამჯერად მათ ტესტირება ქართულ ენასა და ლიტერატურაში, უცხო ენაში, მათემატიკასა და ისტორიაში უნდა გაიარონ. ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა მოზარდებში. თავისუფალი დემოკრატების რაიონული ორგანიზაციის ინიციატივით სხვადასხვა საჯარო სკოლის მოსწავლეებს შორის მარათონი მოეწყო. პირველ ადგილზე გასული მონაწილეები კომპანია ბილაინის წარმომადგენელმა მობილური ტელეფონებით დაასაჩუქრა. მივიღე ამ მარათონში მონაწილეობა და ავიღე პირველი ადგილი და დამაჯილდოვეს ბილაინის ტელეფონით. ძალიან გახარებული ვარ და დიდი მადლობა ყველაფერს. მე შიდა სკოლელი ვარ, ძალიან დიდი მადლობა ბილაინს, რომ ესეთი პრიზი ავიღე, შაშანაც მივიღე მონაწილეობა და მეორე ადგილი ავიღე, მაგრამ წეს უფრო მეტი წარმატება მივხვდი და ძალიან მიხარი. მარათონი მეშვიდე საჯარო სკოლასა და სპორტის სასახლეს შორის არსებულ მონაკვეთზე უნდა მოწყობილიყო, თუმცა იმის გამო, რომ საპატრულო პოლიცია მარათონის ორგანიზატორებს გზის დროებით გადაკეტვის უფლება არ მისცა, გარბენი მარათონისთვის შეუფერებელ პირობებში მოეწყო. ღონისძიების ორგანიზატორები აღნიშნულში ადგილობრივ მმართველობას დებენ ბრალს, რადგან პოლიტიკურმა პარტიამ მარათონის მოწყობის შესახებ მათი თქმით თავის დროზე სწორედ ადგილობრივ გამგეობას მიმართა შესაბამისი წერილით. ჩვენი მხრიდან თავისუფალი დემოკრატებმა გაუკეთეს დღევანდელ სპორტულ მარათონს ორგანიზება. ჩვენი მხრიდან შემდეგ წარმოგიდგენთ ოფისში გვაქვს ის წერილის ასლი, რომელიც მიეწოდა გამგეობას. იქ იყო განსაზღვრული რიცხვი, თვე, საათი. შესაბამისად ჩვენ ადგილი არ ამოგვირჩევია რამე თუ მივენდეთ გამგეობას. დავაფიქსიროთ, რომ ყველა ნორმები, რაც საჭირო იქნებოდა უსაფრთხოების მიზნით, იქნებოდა დაცულ. სამწუხაროდ, როგორც თქვენ დადეკით, აი ფაქტის წინაშე, ჩვენთვის არავის არ უთქვამს, რომ უბრალოდ არ უთქია უარი ჩვენ განცხადებაზე. როგორც ვიცოდი, იყვნენ მობილიზებული, მაგრამ რა გააკეთეს, როგორ თქვენ თვითონ ნახეთ. მე არ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ თუ ესე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენს მომავალ თაობას არ შეუწყოთ ხელი იმის მაგივრად, რომ სარბინ რბილბილიგზე ვარბენინოთ და გადაგვყავთ სადღაც უხეშ ადგილზე, ეს არის უპატივცემულობა უწინარეს ყოვლისა მომავალი თაობისთვის. მე არ მინდა ესე დავამთავრო, რამე თუ შედგა დღევანდელი მარათონი ჩვენი ორგანიზებით და რა თქმა უნდა მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია ბილაინის წარმომადგენელს, ბატონ კახადვალს, რომელმაც ეს ლამაზი მშვენიერი ახალგაზრდები, რომელმაც გამოიმარჯვეს მარათონზე, გოგონები და ბიჭები დააჯილდოვა თითოეული მათგანი პატარა საჩუქრით ტელეფონით.